ეხლა ვნახავთ ამ საიტს, ეს არის Brainrush-ი, რომელიც იმით არის საინტერესო, რომ შეიძლება გაკეთდეს ინტერაქტიული თამაშები, ასევე სხვა ბევრი ფუნქციები აქვს. ამიტომ სხვადასხვა რამდენიმე ვიდეოს გავაკეთებთ, ლინკებსაც დავწერთ ამ ვიდეოზე და ვიდეოს ქვემოთ ვიდეოს აღწერაში. და მოდით პირდაპირ გადავიდეთ შექმნაზე ამ თამაშების და ვნახოთ რა ტიპის თამაშები შეიძლება გაკეთდეს და კიდე რა ფუნქციები აქვს ამ საიტს. პირველ რიგში გავიროთ რეგისტრაცია აქედან. შეგიძლიათ შეხვდეთ თქვენი Google-ის ანგარიშიდან. ან შექმნათ ახალი ანგარიში, შეხვდეთ აქ და მიხვდეთ ინსტრუქციას. და გამოშლა, როცა მოგინდება, შეგიძლიათ აქედან გამოხვიდეთ sign out. აქ გამოშთა 4 ღილაკი, ჩვენ დავაჭიროთ მესამეს create და ანჩინებს. სხვა ვიდეოებში ვნახავთ რა საკეთებს. აქედან ხდება შექმნა ახალი თამაშების. აქ არის ორი კატეგორია, ან published, ან რომელიც ჯერ კიდევ დამუშავების პროცესში არის და published, რომელიც უკვე გაკეთებულია და გამოქვეყნებულია, ასე ვთქვათ. აქ უნდა გაითვალისწინოთ, როდესაც თამაშს გამოაქვეყნებთ, ხო? ამ კატეგორიაში ჩასვლოთ, მისი შეცვლა მე არ შეიძლება, თუმცა შეიძლება თუ დააკოპიროთ და შექმნათ სხვა თამაში ახლა. მაგასაც ნახავთ როგორ გასცდება. შევიდეთ აქ და შექმნათ ახალი თამაში. არის 4 კატეგორია. პირველი არის ბარათების შექმნა. მეორე არის კატეგორიზაციისთვის. მეოთხე არის გარკვეული თანმიმდევრობით სიმბოლოების დალაგება, ეს შეიძლება იყოს ასოები თუ სხვა რა. და მეოთხე არის ერთ-ერთი სურათზე შეიძლება სხვადასხვა ინტერაქტიული ღილაკები შექმნით. დავიწყოთ პირველით, ეს ბარათების შექმნა. და პირველ რიგში ცხადია და მივწოთ სათაური. თქვათ, გავაკეთოთ ბარათები ცხოველებს. და აქაც წერია რა ტიპის თამაში არის ეს და რის შეკეთება შეიძლება. დავაჭიროთ create. ახლა ჩვენ ვართ ამ თამაშის რედაქტირების გვერდზე. აქ არის ჩვენი სათაური, რომელიც მივანიჭეთ, შეგვიძლია შევცვალოთ. აქ წერია ვის მიერ არის შექმნილი და აქ წერია საკვანტო სიტყვები. საკვანტო სიტყვები იმისთვის არის, რომ თქვენი თამაშის პოვნა მარტივად შეეწყოთ ფებს. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ სიტყვა ქართული და დავაჭიროთ enters და შეიქმნება ახალი საკვანტო სიტყვა. შევინახოთ. და ეს დაგჭირდება, როდესაც ჩვენ ნახავთ ეს ბიბლიოთეკაში როცა შევალთ, იქიდან საქართველოსთან ხებსაც შეიძლება მარტივად იპოვონ თქვენი თამაშები და გამოიყენონ. ასევე თქვენ შეძლებთ ხვების მიერ შექმნილი თამაშების გამოყენებას. თქვენ შეგიძლიათ შევცვალოთ სურათი, რა არ იყოს ცარიელი. ახლა შევქმნათ ახალი ბარათი. დავაჭიროთ აქ. აქ დასაწყისში წერია ინსტრუქცია, დარჩევები, რის გაკეთება შეიძლება. ახლა ნახოთ ეს ბარათები როგორ იქმნება. ბარათს აქვს ორი მხარე, ხადია, ხო? და შესაბამისად ორივე მხარეზე შეგვიძლია დავამატოთ სამი ტიპის ინფორმაცია. პირველ რიგში ეს არ იყოს ტექსტი. თქვა დავწეროთ ზარი. ასევე შეიძლება ატვირთოთ სურათი. და ასევე შეგვიძლია ატვირთოთ აუდიო ჩანაწერი. არის აუცილებელი სამივე ატვირთოთ, რა კომბინაციით გინდათ, ისე შეგვიძლია ატვირთოთ სიტყვაზე. ტექსტი იყოს და აუდიო ჩანაწერი ან აუდიო ჩანაწერი და სურათი. აქ გაითვალისწინეთ ერთი რამდენიმე ნიუანსი. სურათის სახელში საჭიროა იყოს ლათინური ასოები, არ იყოს ქართული ან სხვა. ამიტომ შეიძლება შეცდომა აჩვენოს პროგრამამ და აუდიო ჩანაწერიც იყოს MP3 ფორმატში. ჩვენ ახლა გავაკეთეთ ერთი მხარე ამ ბარათის, ახლა გავაკეთოთ მეორე. აქაც იგივე დავწეროთ და დავამატოთ აუდიო ჩანაწერს. შევინახოთ. და ეს ბარათი შეიქმნა. ახლა როგორ მუშაობს? როცა დავაჭერთ, ზაღლი. ანუ გაისმა ეს აუდიო ჩანაწერი. ბარათი დაწერალ და ნახეთ რა იყო უკან და გაისმა მეორე აუდიო ჩანაწერი. ესე ხდება ბარათების შექმნა. ჩვენ შეგვიძლია ის წაშალოთ, ან შეცვალოთ. დავწეროთ ახალი სათაური ან წაშალოთ სათაური, შეცვალოთ ფოტო, აუდიო და ასე შემდეგ ორივე მხარეს. ეხლა გავაკეთოთ კიდე რამდენიმე ბარათი.
გავაკეთეთ კიდე ორი ფარათი. კატა. კატა. თაგვი. თაგვი. ახლა დავასრულოთ ამის შექმნა. გამოვაქვეყნოთ ასე თქვა. დავაჭიროთ publish. ნახოთ ახლა ეს თამაში, ხო? აი ესე ბალანსი დააჭერს მოსწავლე. ძაღლი. ძაღლი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ისწავლის, თქო, სურათზე რა ცხოველია გამოსახული და შესაბამისად რა სიტყვა შეესაბამება ამ ცხოველს, ხო? ყველა თამაში შედგება ორი ნაწილისგან. პირველი არის ეს გაცნობიერება, რასაც ახლა ვაკეთებთ. და როცა დააჭერს Glax Play, ხო? ეს უკვე გადავა, ასე ვთქვათ, თამაშის გამოცდის ფორმატში, ნახოთ ეს. ვადასტურებთ, რომ გვინდა დაწყება. თაგვი. თაგვი. ძაღლი. აი სპეციალურად დავუშვით შეცდომა, ესე ფიქსირდება, უნდა მოვნიშნოთ სწორი პასუხი. ძაღლი. კატა. კატა. და ასე შემდეგ. ძაღლი. ანუ დრო არის შეზღუდული. და თუ სწორად პასუხობთ, ჩვენი ქულები ემატება. და შევლე გავაჭიროთ, ხო? მე დამეტაბზე გავაჭიროთ და ესე ცალკეულ თამაშზე ფიქსირდება თუ როგორ ასრულებს მას, რა სისტრაფით და ასე შემდეგ. ჩვენ მე ვნახავთ, რომ ამის ნახვა შეუძლია მასწავლებელს, ყველა მოსწავლის მუშაობა, ასე თქვა, თამაშთან როგორ მიდის, ეს იქნება ამ კატეგორიაში, ეს ლიდ, სადაც არის, ამას ნახავთ შემდეგ. ამას ნახავთ სერიის ერთ-ერთ შემდეგ ვიდეოში. და აქ მე დავნიშნო, რომ თან რო თქვით, რომ როცა გამოაქვეყნებთ თამაშს, ხო, მის შეცვლა არ შეიძლება, თუმცა თქვენ შეგიძლიათ შეგიძლიათ დააკოპიროთ ის და ის დაკოპირებული შეცვალოთ. ამ ვიდეოს ამ დავამთავრებ. შემდეგ ვიდეოში ვნახავთ როგორ შევქნათ სხვა ტიპის თამაშები და ეს იქნება ეს კატეგორიზაციის, ასე თქვათ, ტიპის თამაში. სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის.